Venetsiis komisiis წარმომადგენლები უკვე თბილისში არიან და შეხვედრებს მართავენ პირველი მათ პარლამენტის თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე შეხვდა. Სწორედ მისი მოწვევით ჩაერთო საერთო სასამართლოების შესახებ კანონპროექტის მომზადებაში ვენეციის კომისია. მართველი გუნდი დღესაც ამბობს, რომ ისინი მხოლოდ იმ რეკომენდაციებს გაითვალისწინებენ, რომელიც კონსტიტუციასთან იქნება შესაბამისობაში. კომისიამ დასკვნა 19 აპრილამდე, ანუ მანამდე უნდა დადოს, ვიდრე პარლამენტი კანონპროექტს მეორე მოსმენით განიხილავს. ნათია სონგულაშვილი განაგრძობს თემას პირდაპირ ეთერში. ვენეციის კომისიის წევრებმა მთელი დღის განმავლობაში 8 შეხვედრა გამართეს, აქედან ძირითადად იყო პოლიტიკურ ჯგუფებთან. პარლამენტი ვენეციის კომისიის დასკვნას ელოდება მაქსიმუმ 3 კვირის ვადაში. მართველი გუნდის მიდგომა ცნობილია, იმუშავებენ ისე, როგორც ეს იყო კონსტიტუციაზე მუშაობის დროს, აპირებენ გაითვალისწინონ რეკომენდაციების დიდი ნაწილი და ისინი ხაზს უსვამენ, რომ რეკომენდაციები უნდა შეესაბამებოდეს საქართველოს კონსტიტუციას და ევროსაბჭოს მიერ უკვე გაცემულ რეკომენდაციებს. ვენეციის კომისიის ექსპერტებმა პირველი შეხვედრა პარლამენტის თავმჯდომარესთან გამართეს. ისინი სწორედ ირაკლი კობახიძის მიმართვის საფუძველზე იმყოფებიან საქართველოში. საერთო სასამართლოების შესახებ კანონპროექტის მთავარმა ავტორმა კომისიის წევრებს პროექტის კონკრეტული დეტალები გააცნო. ირაკლი კობახიძის შემდეგ საერთაშორისო ექსპერტები უმრავლესობის წევრებს შეხვდნენ. დღეს მართველმა გუნდმა კიდევ ერთხელ თქვა, რომ გაითვალისწინებენ იმ რეკომენდაციებს, რომლებიც კონსტიტუციასა და სამართლებრივ ლოგიკასთან შესაბამისობაში იქნება. გავაცანით ის 4 ძირითადი პრინციპი, რაზეც საზოგადოებას ჰქონდა მოთხოვნა და კითხვები, რომ გათვალისწინებული არის ჩვენს კანონპროექტში. კერძოდ ეს არის პროცესში მონაწილეობა შეუძლიათ როგორც მოსამართლე წევრებს, ასევე იურისტებს, რომელიც სისტემის გარეთ არიან. სიის შედგენის პროცესი და პარლამენტში წარმოდგენის პროცესი არის გამჭვირვალე და თითოეული შეფასება კონკრეტულ კანდიდატთან დაკავშირებით არის ხელმისაწვდომი. მესამე, რომ პარლამენტში კანდიდატები განიხილებიან პრაქტიკულად ამერიკის კონგრესის სტანდარტით, ღია კომიტეტზე ყველა შეკითხვას პასუხობენ, რომელიც კომიტეტზე დაისმება, და კენჭისყრა მოხდება ინდივიდუალურად თითოეულ კანდიდატურას დაკავშირებით, და რა თქმა უნდა, პარლამენტი არ არის ვალდებული, რომ ყველა წარმოდგენილი კანდიდატი დაამტკიცოს. დავსვით ის პრობლემატური საკითხები, რომ დღეს უზენაეს სასამართლო იმდენად გადატვირთულია, რომ ვერ აუდის საქმეების განხილვას იმ ძალიან შემცირებული რაოდენობის მოსამართლეების გამო, რა მდგომარეობას დღეს ჩვენ უზენაეს სასამართლოში გვაქვს. საუბარი იყო იმაზეც და ჩვენ ვთხოვეთ ვენეციის კომისიას, რომ მეორე მოსმენამდე მოხდეს მათ მიერ შემუშავებული რეკომენდაციების წარმოდგენა. ვენეციის კომისიის ექსპერტები საპარლამენტო ოპოზიციის წევრებსა და დამოუკიდებელ დეპუტატებსაც შეხვდნენ. ეკა ბესელიამ და ოთარ კახიძემ მათ საკუთარი კანონპროექტები წარუდგინეს და არსებული ვითარება გააცნეს. ოპოზიცია კრიტიკულ რეკომენდაციებს ელოდება, თუმცა მათი გათვალისწინების იმედი არ აქვს. ქართული ოცნება არ აძლევს ვენეციის კომისიას, როგორც ჩანს, საერთოდ საკმარის დროს იმისთვის, რომ მათ რაიმე მნიშვნელოვანი მონაწილეობა მიიღონ ამ პროცესში. ეს არის რეალობა. ვენეციის კომისიის ექსპერტები, რა თქმა უნდა, გარდა სამართლებრივი მიმოხილვისა, აუცილებლად მიიღებენ მხედველობაში იმ კონტექსტს, რომელიც ქვეყანაში, რომ ყველა ეწინააღმდეგება სასამართლოში კლანისთვის გადაფორმებას უზენაესი მართაჯულების. არ მაქვს იმედი, რომ მოხდება ვენეციის კომისიის რეკომენდაციების გათვალისწინება, იმიტომ რომ კონსტიტუციის საჯარო განხილვების პროცესის მონაწილე ვიყავი და პრაქტიკულად ერთპარტიული კონსტიტუცია მიიღო ქართულმა ოცნებამ. ეხლა ზედაპირული იქნება თითქოს და გათვალისწინება ვენეციის კომისიის რეკომენდაციების. პოლიტიკური კონტექსტი ერთია, რაც რეალობას ქმნის და უნდა გავითვალისწინოთ, მაგრამ წმინდა სამართლებრივად ის, რომ არც ერთ ქვეყნის მოდელს არ გააქვს და დაიწერა იმ ადამიანების მიერ, ვინც თავისთვის წერს ხოლმე კანონპროექტებს, ეს უკვე ცუდის ნიშანია და ეს უკვე მეტყველებს იმაზე, რომ პროცესი არ მიდის ჯანსაღად. ვენეციის კომისიამ მოისმინა მესამე სექტორის, ადვოკატთა ასოციაციისა და სახალხო დამცველის პოზიციები. მედიისთვის შეხვედრა დახურული იყო. ვენეციის კომისიას ვესაუბრე იმ კონტექსტზე, რაც არსებობს სასამართლო სისტემის ირგვლი, გავამახვილე იმ პრობლემებზე კანონპროექტის ყურადღება, რაც ფიქრობ, რომ ვერ უზრუნველყო სათანადოდ პროცესის გამჭვირვალობას და მაქსიმალურ ინკლუზიურობას. იმედი გვაქვს, რომ იქნება რეკომენდაციები და შეფასება სწორედ კონტექსტის შესაბამისი და შესაფერისი. მე მრჩებოდა შთაბეჭდილება, რომ სიტუაციის სიმძიმე საკმაოდ კარგად აქვს წარმოდგენილი და საკმაოდ ბევრი ინფორმაცია აქვს ჩვენ ვითარებასთან დაკავშირებით. იმედია, ეს დასკვნებს ასეთივე ფორმით მოხდება.
Холко Венециис комисия юстициис умаглеси сабчос цевреб шехудебам дивани қурадгебас узенаис сасамартлоши арсебул витаребазе гама хулебза експертебс им кризисум дгомареобас аухснисрат сасамартлоши ашекмнели. Ара мосамартле цевребсац оппозициис мзгавсат рекомендациебис гатуалистинебис имеди арахт. Беори нишновани фактори, а ромлис гамот мес проекти, а се тука тарам тоа стунта објект уробисти се знае тука срам и нишновани ром конкурси гамот схаде маграм. Халот конкурси цел ги аве боли верузлено копс и се од ајсам им гамлене нич копис адребис мо ходра со самарто система ше. Што ти зелен са кура дребуат и тоа ли рекомендација да туда ако ирде бит со самарто реформис хвела е табзе во Венециис комисис рекомендација би и кога тоа листи не боли да конда е се тука во тоа за დიდი წონა და გადამწყვეტი მნიშვნელობა სასამართლოს რეფორმის პროცესში. ამიტომ ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაშიც ძალიან დიდი ყურადღება მიექცევა. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს შემდეგ ვენეციის კომისია შეხვედრებს უზენაეს სასამართლოსა და იუსტიციის სამინისტროში გამართავს. ექსპერტები საქართველოს ხვალვე დატოვებენ. დასკვნას კი ვენეციის კომისია საერთო სასამართლოების შესახებ კანონპროექტის მეორე მოსმენამდე მოამზადებს, რომელიც 19 აპრილს ეგეგმება.